ბავშვთა ფონდი მთავრობის სოციალურ პროგრამას იწონებს. UNICEF-ი მიიჩნევს, რომ ბავშვებისათვის განკუთვნილი 200 ლარიანი დახმარება ბავშვთა სიღარიბის დაძლევაში მნიშვნელოვან როლს ითამაშებს. ორგანიზაციამ საქართველოში სიღარიბეზე პანდემიის გავლენა გამოიკვლია და მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის ფინანსური პროგრამები შეაფასა. ნატა მახულაძე გვერდება. COVID кризисის მართვის ქართული მოდელი საერთაშორისო დონეზე პრევენციის ყველაზე ეფექტურ ფორმად აღიარეს. კვლევაში, რომელიც გაეროს ბავშვთა ფონდმა გამოაქვეყნა, აქცენტირებულია მთავრობის ინიციატივა 200 ლარიანი დახმარება. კვლევის მიხედვით, ყველაზე ძლიერი შოკის შემთხვევაში გლობალურად ბავშვთა სიღარიბე 37%-ამდეა მოსალოდნელი. ამის საპირწონედ რეკომენდაციის სახით საერთაშორისო ორგანიზაცია მთავრობას 50 ლარიან დახმარებას თავაზობდა, თუმცა მთავრობამ 4-ჯერ მეტი ფულადი კომპენსაცია გამოყო. მიუხედავად იმისა, რომ მსოფლიო მასშტაბით რთული ვითარება და გაეროს გათლებით შესაძლებელია ეკონომიკური აქტივობის შემცირების გამო 42-დან 66 მილიონამდე ბავშვი სიღარიბეში აღმოჩნდეს, მართალ გუნდში პანიკის საფუძველი არ აქვთ. საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებით, საქართველოს შემთხვევაში სიღარიბის დაძლევის გარანტი ის თანმიმდევრული ანტიკრიზისული ღონისძიებებია, რომელსაც ხელისუფლება ატარებს. 0-დან 17 წლის ჩათვლით ასაკის ბავშვებისთვის 200 ლარიანი დახმარება ყველაზე ეფექტური მოდელია მოსახლეობისა და ბავშვების სიღარიბის დასაძლევად. ბავშვთა სიღარიბეზე კორონავირუსის ზეგავლენის წინასწარი გაანგარიშების მიხედვით ყველაზე ძლიერი შოკის შემთხვევაში ის 37%-ამდეა მოსალოდნელი. საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებით კი საქართველოს შემთხვევაში პრევენცია მძლავრი იქნება, ვინაიდან ანტიკრიზისული ფულადი დახმარება სიღარიბის დაძლევის გარანტია. საქართველო ძალიან კარგად გაუმკლავდა COVID გამოწვევას, როგორც ჯანდაცვის, ისე სოციალური კუთხით. კვლევამ ასევე აჩვენა, რამდენად დადებითად მოქმედებს ფულადი ინტერვენციები, რომელიც გადაეცემა მოწყვლად ოჯახებს და აღსანიშნავია ძალიან კარგი თანამშრომობა და კოორდინაცია პრემიერ-მინისტრის ოფისს, ჯანდაცვის სამინისტროსა და UNICEF-ს შორის. ერთჯერადი დახმარება ამ პირობებში არის უმნიშვნელოვანესი და მოწყვლადი ოჯახებისთვის დიდ შვებას ნიშნავს. იყო რამოდენიმე სცენარი შემოთავაზებული UNICEF-ის მიერ, მათ შორის ერთ-ერთი სცენარი იყო ყველა ბავშვისათვის 50 ლარიანი დახმარება. Ჩვენ ამის საპირწონედ არა 50 ლარიანი, არამედ 4-ჯერ მეტი, ანუ 200 ლარიანი დახმარება შევთავაზეთ ყველა ბავშვ საქართველოს მასშტაბით და შესაბამისად ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ის გავლენა, რომელიც ბავშვთა დახმარებას ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში ექნება, იქნება ნამდვილად ძალიან პოზიტიური. ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ინსტრუმენტი და ღონისძიება, რომელიც ყველაზე მეტად ამცირებს, ესე ვთქვათ, სიღარიბის მაჩვენებლებს, აკავებს სიღარიბის მაჩვენებლებს და ჩამოყავს ის საბაისო მაჩვენებელზე, ეს არის ბავშვების 200 ლარიანი დახმარება. თუმცა გარდა ამისა, შეფასებულია ყველა წინა ღონისძიებაც და თითოეული ღონისძიების შეფასება კვლევის მიხედვით არის ძალიან პოზიტიური, რაც ნიშნავს იმას, რომ ის შესაძლო სიღარიბის მაჩვენებლების ზრდა, რომელიც მოსალოდნელია ეკონომიკური კრიზისის მიმდინარეობის დროს, მაქსიმალურად იქნება შეკავებული. Თავრობასთან პარტნიორობით გაეროს ბავშვთა ფონდმა სიღარიბეზე კორონავირუსის პანდემიის ზეგავლენის დასადგენი მიკროსიმულაციის მოდელი შეიმუშავა. ნეგატიური ეკონომიკური შედეგების მაქსიმალური შემსუბუქებისთვის მართულ გუნდში ახალ ინიციატივებსაც არ გამორიცხავენ. მიუხედავად იმისა, რომ გლობალურად მსოფლიო მასშტაბით რთული ვითარება და გაეროს გათვლებით შესაძლებელია ეკონომიკური აქტივობის შემცირების გამო 42-დან 66 მილიონამდე ბავშვი აღმოჩნდეს სიღარიბეში, მართულ გუნდში პანიკის საფუძველი არ აქვთ. მოხარულები ვართ, რომ გაეროს ეგიდით ჩატარებულმა კვლევამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ პანდემიის პერიოდში გადადგა ეფექტური ნაბიჯები მიიღო, სწორი გადაწყვეტილებები. რასაკვირველია, ჩვენ განვაგრძობთ ზრუნვა ჩვენს მოქალაქეებზე და გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რათა აღვადგინოთ პანდემიით დაზარალებული ეკონომიკა. ეს არის გლობალური გამოწვევა, თუმცა როგორც ხედავთ, ჩვენ ყველამ ერთად შევძელით ვირუსის ფართო გავრცელების შეკავება და საქართველო ამ მომენტისთვის ეფექტურად უმკლავდება ამ გამოწვევას. დღესაც ერთი მხრივ სოციალური დახმარებები, მეორე მხრივ ვიცით, რომ კონკრეტული ვაუჩერები უკვე წლებია გაიცემა ბავშვების მიმართულებით და ახლა ეს ერთჯერადი კომპენსაცია, რომელიც პანდემიის გამო აუცილებელი გახდა გადაგვეცა ბავშვებისათვის და 200 ლარი თითოეულ ბავშვზე, ეს კომპლექსურად ძალიან ამსუბუქებს მდგომარეობას და არა ვთქვათ აბსოლუტურად აღმოფხვრის პრობლემას. მაგრამ როდესაც UNICEF-ი ესეთი კომპეტენტური ამ კონკრეტულ სფეროში ორგანიზაცია გაქებს, პოზიტიურად აფასებს, ეს არის ქვეყნის მიღწევა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, არამხოლოდ შეფასებისათვის, არამედ ბიზნეს მისაღწევად, რომ რეალურად ჩვენთანაც ბავშვთა სიღარიბე არის პრობლემა და ეს პრობლემა რომ არ განწოვებულიყო, ჩვენ ეს დახმარება შემოვიტანეთ ამისათვის. ასევე არის პროგნოზი, რომ არა თუ ჩვენ შევძლებთ შეჩერებას სიღარიბის, არამედ შესაძლოა ამ ტიპის დახმარებით და სხვა უკვე მოქმედი პროგრამებით შევამციროთ კიდეც ბავშვთა სიღარიბე.
Гайрос Бавшта Фонди Шепа Сепит, Чамтелобастен Декавшире Пулигамуцова Бизгарда, коронавирус из пандемии, Нишнелован социалур экономикур Зегавлена Сахтенс, Шина Меурне Обепсе. Шоми Сертешерси Организации Уахлеси Гангарише Бистанахмат, пандемии Шедегат Мусалуднелием Соплио Маштабит, Асотхмутстат Хутмети Миллиони, Срулгана Гватияни Самушао Адгилиста Каргва. Эксперты Биамбубен, Ром Ковид Кризисисм Соплио Тависе Буребе Бискалки Реба Сакартолоши Армохтеба, Эртерт Магалитетки, Инфлации Смачуене Блебимо Гавт. Ту сакартвело целис балом де дахлоб минус 5% ани економику руварне акус нацинастар метхолеби да ам боло квартлис ган мало баши дахлоб 5% ани руварне конда джамши Америкаст конда 32% ани руварне соре димитом бро ми ковид вирусис мартва вермо херхда эффектианат иги еврокапширис кое бро авигот орнишна уарпапити шедеги упи да упиксир деба целис болос кен десети арис прогнози магалта до ИСИДИС прогнози ром минус 10% би екнебат еврокапширис матчорис тасавле Моделирование схвала, сутквот дальше выбит, схвала сценарий выбит, гуне брюе, хочен цена стара, аж вызлия, ам прогнозы бишь посеба, тунца, не бисмели прогнозы, чем твои ваши, да, не бисмели сутквот сценарий с гранью, тали бишь чем твои ваши, у коего хорцеле воли догадат, гуне на бидже би, социальный пакет бишь это возобьет, у вас здесь дикна эффективно, чем посеба. Кулеви шедегат შეისწავლეს საქართველოს მთავრობის მიერ კორონავირუსის პანდემიასთან დაკავშირებული ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში უკვე განხორციელებული ფულადი დახმარების პროგრამების შესაძლო ეფექტი. Ეს მოიცავდა ჯამში 12 სიმულაციას. დღევანდელი მონაცემებით კი მთავრობის მიერ დაანონსებული 200-ლარიანი დახმარების სოციალური პროგრამის ამოქმედების შემდეგ 6868 ბავშვია რეგისტრირებული. Ამისთვის უკვე ბიუჯეტში გამოყოფილია 133 მილიონი ლარი.